ეს არის მცოცავი ადგილი. რაც არ უნდა გაკეთდეს, ყოველთვის იქნება საწვალებელი. ცოტა საწვალებელია ძირიძადება, მაგრამ მაგიერში იქნება ნადიოჯინი ადგილი იქნება. და აი პავაროტიდან პავაროტზე რო გაგიკეთონ გზა და ხიდი, ხონი ყველა საჯობის, უკეთეს იქნება. 200 მეტროა და ქანებული გზისა, 200 მეტრო ემუქრება მდინარეს. Dinaris emukreba, romelis rome chashtres, rom dinari ar chaketos. Gza meçqenma ar chaketos dinayo da midis dghe da dghe qovertvis midis qover dghe, qover tutchi. Sashiroba gvelis chven mosakhleobas. Am tovlis dadnobis shedegat tsamovida isa rakvia tsqali naleki tsamovida da ანუ აქედან გამომდინარე ეს გზა არის ტყიანზოლში გამოტარებული და დაიმეწყდა და ამას პლუს გვაქვს კიდე ძალიან დიდი პრობლემა ის რომ არის ტენდერი რომელსაც გააქვს ხემასალა და ამ სატვირთო მანქანების შედეგად და ამ დატვირთული მანქანების შედეგად აღმოჩნდა ეს გზა დიდი პრობლემის ქვეშ, იმიტომ რომ ფაქტიურად სადღაც 20 ტონამდე აღწევს ეს მანქანები თავის ხემასალასთან ერთად დატვირთული და აი ეს ნიადაგი ფაქტიურად ვერ უძლებს და არის საშინელი მდგომარეობა. ეს არის კუბლაშვილი, ცაბა კუბლაშვილის კომპანია სპარ სახარში, სპარ საზღვეთი, შეფესე სპარ საზღვეთი ახაცხის. როგორც ვთქვით, ეს ეწდება მაგას და დანარჩენი ვთხოვთ მაგათ რომ შეჩერდნენ, გაგვიკეთო გზები, ამოვლიან თუ რაღაცას გაგიკეთებენ, ათი დღეს გაგვიფრჩებენ.